მორიგი საპროტესტო აქცია გორში. ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები და სამოქალაქო აქტივისტები ქალაქის ცენტრალურ მოედანზე საკრებულოსთან შეიკრიბნენ. მათი მოთხოვნა აქციების დროს დაკავებულების გათავისუფლება იყო. ხო, მოგვიწოდებდნენ, რატო ბრაზდებით, მშვიდობიანად გააპროტესტეთ როგორც გინდათ. რა ხდება მერე? ეს უსამართლოდ დაკავებული ამდენი ადამიანი. რა პასუხს სცემთ? რატო ზიხართ სახლში? გურში, თქვენ გურში ჩაიხედეთ, აქ იდგა, ცოტანი ვიყავით. ცოტანი ვართ, გორელები, რომელიცაც არ ეშინია და გამოდის. თქვენ რომელიც სახლში ზიხართ, ჩაიხედეთ გურში. ჩაიხედეთ, აბა. მოგესალმებით ყველას. რა პასუხს სცემთ იმ ადამიანებს, ვინც უსამართლოდ დაიჭირეს? სოლიდარობა იმ გმირებს, რომელიც ეხლა ზიან უსამართლოდ, სოლიდარობა მზიამაღლობებს, რომელიც 20 დღეა შიმშილობს. ჩვენ დღეს გამოვედით იმისათვის, რომ კიდევ ერთხელ არალეგიტიმურ ხელისუფლებას მივმართოთ და მოვითხოვოთ დაუყოვნებლივ გათავისუფლება რეჟიმის ტყვეებისა. ვიცით, რომ ადამიანები, რომლებიც ამ ქვეყნის სიყვარულით არიან სავსე, რჩებიან პატიმრობაში, მხოლოდ იმიტომ, რომ როგორც უკვე აღნიშნა, უყვართ ეს ქვეყანა. დღეს საქართველოს სიყვარული გახდა დასჯადი და სწორედ ამიტომ მზია ამაღლობელი და ამასთან ერთად რეჟიმის ტყვეები რჩებიან პატიმრობაში. ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ უნდა გამოუშვას ეს ადამიანები საპატიმროებიდან, რადგან ისინი არიან უკანონო პატიმრები და დაუყოვნებლივ უნდა ჩაინიშნოს არჩევნები, სადაც გადაწყდება ჩვენი ქვეყნის ბედი.